პერსპექტივა აქვს თუ არა მოლაპარაკებას, თუნდაც ანკარაში ან თუნდაც სხვაგან? მოლაპარაკებას პერსპექტივა ყოველთვის აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში მთავარია ვიკითხოთ თუ რა სურს მოსკოვს. მოსკოვისთვის სტრატეგიულ ამოცანას წარმოადგენს უკრაინის ტერიტორიების დაკავება, ან უკრაინული საფრთხის უზრუნველყოფა. რაც ნიშნავს უკრაინული საფრთხე მისთვის? უკრაინის საფრთხე პირდაპირ დაკავშირებული არის ამ ქვეყნის ნატოსთან არა მარტო გაწევრიანებაში, არამედ დაახლოების პროცესის დაჩქარებასთანაც კი. შესაბამისად, ეს 6 წელი, რაც უკრაინის კონფლიქტი კვე მიმდინარეობს და 7 წელი იწყება, უკრაინის სამხედრო ნაწილები საკმაოდ გაძლიერდნენ, მიიღეს გამოცდილება და რაც ყველაზე მთავარია, დაუახლოვდნენ დასავლეთს. ამ შემთხვევაში რუსეთი ჩქარობს. რუსეთმა იცის, რომ დრო მასზე არ მუშაობს, იმ თვალსაზრისით, რომ რამდენადაც რუსეთს აქვს ძალიან ბევრი მიმართულება გასავითარებელი უკრაინას სულ. რაში გამოიხატება ეს სიჩქარე? რუსეთი ჩქარობს, რომ ამბობთ. ისახდენს სამხედროების მობილიზებას, ისახდენს დივერსიული ჯგუფების გადასხმას, ისახდენს უკრაინაზე ეკონომიკურ და სოციალურ და ზოგადად მრავალი მიმართულების ზეწოლას, რაც რისი მიზანიც არის, რომ დაასუსტოს უკრაინის ზოგადად სახელმწიფოებრიობა. რაც ყველაზე მთავარია, უკრაინულ ხალხში, ასე ვთქვათ, ავრცელებს შეხედულებას, რომ დასავლეთის იმედი არ უნდა კონდეს უკრაინას, რაც აბსოლუტურად მცდარია, მაგრამ ეს არის მისი ერთ-ერთი მთავარი პოზიცია, რაც უკრაინაში აჩენს ნიჰილიზმს, რაც ყველაზე მთავარია, აჩენს გაცდას, რომ დიახ, უკრაინა ვერასდროს ვერ გახდება ნატოს წევრი და ეს მცდელობა ნატოსთან დაახლოებისა მხოლოდ და მხოლოდ ქმნის დამატებით კონფლიქტს მის აღმოსავლურ ფრონტზე. რაც რა თქმა უნდა ასე არ არის, რადგანაც კარგად ვიცით, რომ ჩვენ სწორედ რუსეთის ერთ-ერთ უმთავრეს სტრატეგიულ ამოცანას წარმოადგენს ზოგადად მდინარე დნეპრის ირგვლივ ტერიტორიების მთლიანად დაკავებას. რის საფუძველზე ახდენს ის ამ აზრის ჩანერგვა, თქვა საზოგადოებაში მოსკოვის საფუძველზე ახდენს, რომ დასავლეთი არ დაეხმარება უკრაინას? ხომ არ არის თქვა ამის საფუძველი ის, რომ 2008 წლის აგვისტოს მოვლენების შემდეგ, საქართველოსში მიმდინარე მოვლენების შემდეგ იყო გადატვირთვის პოლიტიკა დასავლეთსა და რუსეთს შორის და ფაქტობრივად მოსკოვმა არაგო პასუხი ამაზე. შემდეგ უკვე იყო უკრაინაში შეჭრა. ხომ არ არის ეს მოსაზრება აი ამ წარსულ გამოცდილებაზე დაყრდნობით? აბსოლუტურად სწორი შენიშვნაა და ამ ყველაფერს ემატება ერთი უმნიშვნელოვანესი ასპექტი, რაზეც მინდა ხაზი გაუსვა. რუსეთი ყოველთვის ცდილობს დასავლეთი წარმოადგინოს როგორც მასზე ეკონომიკურად დამოკიდებული ძალა. შესაბამისად, ენერგო და ეკონომიკური მიმართულებით თითქოს ევროპა იმდენად არის დამოკიდებული რუსეთზე, რომ ის ვერასდროს ვერ გადაიხდის ძალიან დიდ საფასურს რუსეთის წინააღმდეგ. ვერ დაადებს მას ისეთ კრიტიკულ სანქციებს, რომ შემდგომ მას დაინგრეს ეკონომიკა. ზოგადად რუსული ფრაზა არის ესეთი, რომ ბერლინში არ სურთ იბრძოლონ ხარკოვისათვის. ეს რა თქმა უნდა ეს რაც ჰაეროვანი და ბრტყელი ფრაზაა, მაგრამ ამის უკან იმალება ისეთი შეხედულება, რომ რუსეთისათვის უფრო მნიშვნელოვანია უკრაინა, ვიდრე დასავლეთისათვის. შესაბამისად, უკრაინელები სულ ტყუილად იხარჯებიან იმისათვის, რომ მიიღონ რაღაც რუსეთისაგან, ნუ დასავლეთისაგან უკაცრავად. თუმცა ამ შეხედულების უკან კიდევ ერთი რამ მდგომარეა, რაღაც გას. ეს არის თვითონ შიდა პოლიტიკური მოხმარების, ესე ვთქვათ, შეხედულება, რომ უკრაინელები ვერასდროს ვერ გახდებიან ევროპის ნაწილები. რომ ევროპისათვის არ არის უკრაინა ორგანული ერთობა და არ წარმოადგენს უკრაინა რაღაც ისეთ მნიშვნელოვანს, რის გამოც შეუძლიათ დასავლეთში და ზოგადად ევროპაში განიცადონ უკრაინა როგორც საკუთარ განუყოფელ სისტემად და ხორცად. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ცვლადი, რომ აღმოსავლეთ ევროპაში, კარგად ესმით, რომ უკრაინის შემდგომ მათი ჯერ დადგება. შესაბამისად, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ისეთი ქვეყანა როგორც არის მაგალითად არის თუნდაც რუმინეთი და მის რა თქმა უნდა მოკავშირეები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები და ბრიტანეთი, ესე ადვილად შეეგუებიან იმ რეალობას, რომ რუსეთმა მოახდინოს უკრაინის თუნდაც ნაწილის ეგრეთ წოდებული ნოვოროსიის პროექტის დახორციელება. გიორგი, ასევე მინდა კითხოთ მოლაპარაკებებთან დაკავშირებით, რომელიც ჟენევაში იმართება ვაშინგტონსა და მოსკოვს შორის, იმ შეხვედრის შემდეგ, რომელიც გაიმართა გასულ კვირას, ვაშინგტონის მხრიდან ხშირად გვესმის ერთი და იგივე სიგნალი. ევროკავშირი გაანაწყენა ამ შეხვედრამ, გაანაწყენა იმან, რომ ისინი არ იყვნენ ჩართულები და გვესმის ერთი და იგივე სიგნალი, რომ ჩვენ არ ვაწარმოებთ რუსეთთან მოლაპარაკებებს ევროპის გარეშე, ევროპის შესახებ, უკრაინის გარეშე, უკრაინის შესახებ და საქართველოს გარეშე, საქართველოს შესახებ. აბა რაზე ლაპარაკობენ ისინი? მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც პარასკევსაც იგეგმება ზუსტად იგივე ფორმატის შეხვედრა, ოღონდ უფრო მაღალ დონეზე. დიახ, რუსეთს აქვს ამოყენებული ძალიან დიდი მაქსიმალისტური მოთხოვნები, მაგრამ მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო სწორედაც გადაენაწილებინა ევროპა გავლენის სფეროებად, რომელიც მისი აზრით არის სწორი. მაგრამ მოსკოვში ხადა და პირდაპირ ამბობენ, რომ სოფლიო წესრიგის განაწილება შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ მოსკოვს, პეკინს და ვაშინგტონს.
შესაბამისად თავად მათგან მოდის ძალიან ნეგატიური და აგდებული დამოკიდებულება ოფიციალური ბრიუსელისა და ზოგადად ევროპის სახელმწიფოებთან მიმართებით. და პრინციპში ამერიკის შეერთებულ შტატებს არ დარჩენია ბევრი ისეთი ღონისძიების განხორციელების საშუალება, რომ თავად ჩართოს ევროკავშირი აღნიშნულ მოლაპარაკებებში, თუ არა პირდაპირ განცხადებების საფუძველზე. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ხაზგასასმელი ამბავი. თავად ევროპელები არ არიან ერთიან პოზიციაზე შეჯერებულები. ჩვენ როგორც თავდაპირველად აღვნიშნე, ვარშავაში აბსოლუტურად განსხვავებულად ფიქრობენ მოსკოვთან მიმართებით და ბერლინში სულ სხვა მზაობა გააჩნიათ მათ. შესაბამისად, ძალიან რთულია ჯერ ევროპამ შეიმუშაოს საერთო პოზიცია რუსეთთან მიმართებით და შემდეგ მოახერხოს ისეთი ფორმატის პოვნა, სადაც იგი დაждდება და ესაუბრება რუსეთს პირდაპირ ან რა თქმა უნდა სხვა მხარეების მონაწილეობასთან ერთად. თურქეთი სწორედ ერთ-ერთ ალტერნატივას წარმოადგენს და თურქეთი აჩვენებს ყველას და მათ შორის აჩვენებს რუსეთს, რომ ის ძალიან ძლიერი დაანგარიშგასაწევი ძალაა და უკრაინაში მას აქვს სერიოზული ინტერესები და რაც ყველაზე მთავარია, უკრაინას აწვდის კიდეც სამხედრო შეერაღებას, განსაკუთრებით საუბარი მაქვს უპილოტო საფრენ აპარატებზე, რაც საბოლოო ჯამში რუსეთისთვის უფრო მნიშვნელოვან ძალას წარმოადგენს, ვიდრე ბრიუსელი, რომლის ფრაგმენტიზაციაც სამწუხაროდ თვალნათელი და ხელშესახებია.